ხოლმე გილოცავ დაბადების დღეს ვისურვებ ყოველივე საუკეთესო. შეხარ ნომერ პირველი ადამიანი ჩემს ცხოვრებაში. შეხარ ყველაზე მაგარი ადამიანი. ბუნების ყველაზე მეტად მადლიერი ვარ იმით, რომ შენნაირი დედა მყავს და მადლობა ამისთვის ბუნებას. შეხარ ყველაზე გიჟი, ყველაზე გაჯარეული დედა, ვინც კი ოდეს მე მინახია. Де მადლობა ყოველთვის, საერთოდ ყოველთვის, ყველაზე მაგარი ადამიანი ხარ. შეიძლება ზოგჯერ ცხოვრებაში ხდება ისე რაღაცებს, არ ვითვალისწინებ შენს, მაგრამ ბოლოს მაინც ისე ვაკეთებ, როგორც ჩვენ ვიჩო, იმიტომ რომ ვიცი, ყოველთვის ზუსტად წორჩევებს მაძლევ. მიყვარხარ დედა უაზროდ და უსაზღვროდ და მინდა რომ ძალიან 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 ბედნიერი იყოს და რაც უფრო დრო გადის, მით უფრო მეტად ხდები შენს ფასს და ფასეულობას. შეხარ ჩემთვის ნომერ პირველი ადამიანი, ყველაზე ძვირფასი განძი და საგანძური ამ ქვეყნას, დედა ყველაზე მეტად მიყვარხარ და დრო რომ გადის, უფრო და უფრო მეტად მიყვარდები. დროის გასვლასთან ერთად შენ უფრო და უფრო მეტად ლამაზდები. მინდა რომ ძალიან ძალიან ბედნიერი იყო და კიდევ ერთხელ მოგილოცავ დედა დაბადების დღეს და ყოველივე საუკეთესოს ვისურვებ. ყველაზე მაგარი სურვილები, მიყვარხარ ძალიან.